დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში ვხატავ კაქტუსს აკვარელით. ვინც ჩემთან ერთად ხატავთ, დაგჭირდებათ აკვარელი. მე ვიყენებ რუსულ აკვარელს. ასევე დაგჭირდებათ ძალიან ნაზი აკვარელის ფუნჯები და ერთი ჭიქა წყალი ფერის გადასაყვანად. სანამ ფერზე გადავალ, ჯერ ფანქრით შემოვხაზავ კაქტუსს. დაგჭირდებათ პალიტრა. ამ პალიტრა თუ არ გაქვთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ უბრალოდ თეთრი თეფში. სამწუხაროდ გვიან შევამჩნია, რომ ჩემი პალიტრა კადრში არ ჩანს. როგორც წინა გაკვეთილზე გითხარით, აკვარელის დამახასიათებელია გამჭვირვალობა. დავხატავთ დაახლოებით 2-3 ფენას. პირველი ფენა იქნება საკმაოდ მკრთალი, მთლიანად დავფარავთ, ხოლო გაშრობის შემდეგ მერე ნელ-ნელა გავუკეთებ აქცენტებს. იქიდან გამომდინარე, რომ აკვარელს არ აქვს თეთრი საღებავი, თავიდანვე ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ღია ადგილები დარჩეს ღიად, რადგან შემდეგ უკვე ვეღარ გავაღიარებთ.
კაქტუსის პირველი ფენა უკვე მშრალია, ასე რომ შეგვიძლია გადავიდეთ მეორე ფენაზე. მეორე ფენას ვიღებ უფრო მკვეთრად. ვადებს საღებავს და გადამყავს წყლით. აკვარელი იმით არის ძალიან კარგი საღებავი გუაშისგან განსხვავებით, რომ გაშრობის შემდეგ არ კარგავს ფერს და რჩება ძალიან ცოცხალი და მკვეთრი ფერი. საღებავი ბოლომდე რო გაშრება, ვიღებ ძალიან მუქ თანქარს 6 ბეს და ვუკეთებ კაქტუს ბუსუსებს.
არ გამოტოვეთ ჩემი მომდევნო ვიდეოები. ასევე თქვენი ნამუშევრები შეგიძლიათ გამომიგზავნოთ ჩემს Instagram-ის გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.